ჩვენი კორესპონდენტი ვაშინგტონში დემნა დევდარიანი ესაუბრა უკრაინაში ამერიკის ყოფილ ელჩს და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დემნა, რასაც ხედავს დიპლომატი, რატომ შემცირდა შეერთებული შტატების მხრიდან ინტერესი საქართველოსთან? Ოდოცნობების დავიწყებთ, ცოტა ხნის წინ შევიტყვეთ, რომ პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და ვიცე-პრეზიდენტი ჰარისი საკუთარი კაბინეტის წევრებს და მრჩევლებს შეხვდებიან. მსგავსი შეხვედრა თეთრ სახლში არ გამართულა 2021 წლის ნოემბრის შემდგომ. მთავარი დისკუსიის საგანი, რა თქმა უნდა, იქნება საგარეო პოლიტიკა და პირველ რიგში ომი უკრაინაში. ეს შეხვედრა კიდევ ერთხელ მოწმობს, თუ რამდენად სიღრმისეულად არის ინვესტირებული შეერთებული შტატები უკრაინაში მიმდინარე ომში. პრინციპში არ დარჩენილა არც ერთი უწყება ამ ქალაქში, რომელსაც მონაწილეობა არ მიიღო კოორდინაციაში დასავლელ პარტნიორებთან ერთად. იქნებოდა ეს მოსკოვის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები თუ დახმარება უკრაინისთვის. ამავე კვირაში იწყება სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის ვიზიტი ევროპაში. ის პირველად ეწვევა ბელგიას, შეხვედრას გამართავს შემდგომ მოლდოვაში, პოლონეთში, ლიტვაში, ლიტუასა და ასევე ესტონეთში. ამ შეხვედრების მთავარი მიზნები და ამოცანები სახელმწიფო მდივანმა გუშინ ბრიფინგზე განმარტა. ხოლმე გავემგზავრები ბრიუსელში, სადაც შევხვდები ნატოს, ევროკავშირისა და დიდი შვიდეულის მოკავშირეებს და პარტნიორებს, რათა განვაგრძოთ მჭიდრო კოორდინაცია და კიდევ ერთხელ დავადასტურო ჩვენი მტკიცევალდებულებები ნატოს წესდების მეხუთე მუხლისადმი. ნატოს ერთ წევრზე თავდასხმა ნიშნავს თავდასხმას ალიანსის ყველა წევრზე. ბელგიის შემდეგ მე გავემგზავრები პოლონეთში, რომელიც მასპინძლობს 100,000-ობით უკრაინელ ტოლვილს, რომელთა რიგებიც საზღვარზე არ წყდება. შემდეგ კი მოლდოვაში ჩავალ, რომელიც ასევე მასპინძლობს უკრაინელ ტოლვილებს, სადაც რუსული ჯარები წლების განმავლობაში იკავებდნენ ტერიტორიას ხალხის ნების საწინააღმდეგოდ. ჩვენ მუშაობთ ფრონტის წინახაზზე მყოფი ქვეყნების მხარდასაჭერად, როგორიცაა პოლონეთი, მოლდოვა, რუმინეთი, უნგრეთი და სლოვაკეთი, რომლებმაც მიიღეს 100,000 ტოლვილი, მათ შორის ბევრი ბავშვი, მოხუცი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებიც უკრაინიდან გარბიან. მიუხედავად იმ ფაქტისა, რომ რუსეთის მიერ ხდება განგრძობითად საქართველოს ოკუპაცია და მიმდინარეობს აქტიურად ბორდერიზაციის პროცესი, საქართველო ენტონი ბლინკენის ბრიფინგზე სახსენების საერთოდ არ იქნა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი არ გეგმავს საქართველოში ვიზიტს და ეს მოწმობს კიდევ ერთხელ იმ ფაქტს, რომ ვაშინგტონის მხრიდან ჩვენი ქვეყნისადმი ყურადღება არის შემცირებული განსაკუთრებით ბოლო პერიოდში და აი ამ ფაქტის ახსნა ვთხოვეთ კიევში ამერიკის ყოფილ ელჩს და ატლანტიკური საბჭოს ევრაზიის ცენტრის დირექტორს ჯონ ჰერბს, რომელიც ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ შემცირებული ყურადღება ვაშინგტონის მხრიდან საქართველოსადმი აიხსნება საქართველოს ხელისუფლების მიერ გადადგმული არასწორი ნაბიჯებით. უნდა ვთქვა, რომ პოზიცია, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა აირჩი ამ სიტუაციაში ვაშინგტონში საქართველოს რეპუტაციისთვის კარგის მომტანი არ არის. სახელმწიფო მდივნის ვიზიტი საქართველოში ნაკლებად მოსალოდნელი იყო მიმდინარე კრიზისის დროს, საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ნაკლები სიმამაცით გამომხატველი ქმედებების შემდეგ. არ მინდა ჩავერიო უკრაინის ან საქართველოს შიდა პოლიტიკურ პროცესებში, ამიტომ მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ ვოლოდიმერ ზელენსკიმ საკუთარ მიმართვაში ახსნა უკრაინის ელჩის თბილისიდან კონსულტაციებისთვის გაწვევის მიზეზები, რაც შემთთვის ლოგიკური იყო. იმ დროს, როდესაც რუსეთის ჯარი ახორციელებს უკრაინაზე საშინელ თავდასხმას და საქართველოს არ უნდა მოსკოვის ეგრეთ წოდებული პროვოცირება, რაც მესმის, თუმცა უნდა ვთქვა, რომ ზოგიერთი ნაბიჯი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ გადადგა, გასცდა მოსკოვისადმი არაპროვოცირებად პოლიტიკას. საქართველოს ხელისუფლების მხრიდან უკრაინაში ქართული მოხალისეებისთვის გამგზავრების დაბლოკვის საჭიროება არ იდგა და არც იმის საჯაროდ აღიარება მოუწევდა, თუ სად მიდიოდნენ მოხალისეები. ჯო ბაიდენის ადმინისტრაციამ კიდევ ერთხელ მიმართა ამერიკის კონგრესს იმისთვის, რომ გამოიღოს დამატებით ფინანსური დახმარება უკრაინისთვის, რომელიც ასევე მოიცავს ლეტალური იარაღის გადაცემას. ჩვენ როგორც გითხარით, ველოდებით თეთრ სახლში ჯო ბაიდენისა და კამალა ჰარისის შეხვედრას საკუთარი კაბინეტის წევრებთან, რომელიც დაახლოებით 2 საათში დაიწყება და რომლის შესახებაც ინფორმაციას, რა თქმა უნდა, მომდევნო გამოშვებებში მოგაწვით. მადლობა, დემნა დევდარიანი საუბრობდა ვაშინგტონიდან პირდაპირ.